სიყვარული ძნელია. ასე ეწოდებოდა სპექტაკლს, რომელიც აკაკი წერეთლის ვოდევილის ბუტიაობის, ლირიკული ლექსებისა და პუბლიცისტური წერილების მიხედვით დაიდგა. სპექტაკლის პრემიერა შედგა სოხუმის მოზარდ მაყურებელთა პროფესიულ სახელმწიფო თეატრში „თეთრი ტალღა“ და მისი დამდგმელი რეჟისორია ნუგზარ ლორთქიფანიძე. თამაშობენ ძირითადად ახალგაზრდები. მათთან მუშაობა ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო. ყველანი ისინი მონდომებულები არიან, ენერგიულები, ძალიან გატაცებით მუშაობდნენ. მე მინდა რომ კარგად მიიღოს მაყურებელმა სპექტაკლი, მე მინდა რომ მათ გაიცინონ, იხალისონ, გაერთონ და დიდი აკაკის შემოქმედებას გაიხსენონ. მე ვთამაშობ გიორგის, ესე ვთქვათ, ქუთათურების ერთ-ერთ წარმომადგენელს. შევეცადეთ, რომ გაგვესახიერებინა ის არისტოკრატიული დახვეწილი ქუთაისელები. ისეთი სპექტაკლია, რომ თითქმის ყველა ასაკზეა გათვლილი. აკაკი წერეთელი ძალიან მიყვარს და ეს სპექტაკლიც ძალიან მომეწონა, მაგიტო. მინდა რომ კიდევ განმეორდეს და აუცილებლად მოვალ.